ჯერ უცნობია, როდის გამართავს პირველ ბრიფინგს და როდის უპასუხებს ჟურნალისტების კითხვებს ქვეყნის მთავარი მბრალდებელი, რომელიც თანამდებობას თვეზე მეტია იკავებს. მედიას ამ დრომდე მისი მხოლოდ ერთი ფოტო ჰქონდა. დღეს კი ეს არქივი კიდევ ერთი ფოტოთი და ვიდეო კადრითაც გამდიდრდა. მთავარი პროკურორი პატრიარქის აღსაყდრების აღსანიშნავ ტრაპეზზე იმყოფებოდა. მთავარი პროკურორის ნასამართლეობის საკითხი, მისი დიპლომი და სკოლის ატესტატი. ოთარ ფარცხალაძის საკითხი მეორე დღეა აქტუალობას არ კარგავს. დღეს კი ნაციონალური მოძრაობა მთავარი პროკურორის მიერ გუშინ გავრცელებულ განცხადებას ეხმაურება და განცხადების იმ ნაწილს აპროტესტებს, სადაც ფარცხალაძე ყოფილ მართველ ძალას ოპონენტად მოიხსენიებს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გმობს წარსულში ყაჩახობისთვის ნასამართლები და შესაბამისი უმაღლესი განათლების ამქონე ამჟამინდელი მთავარი პროკურორის ოთარ ფარცხალაძის მიერ გაკეთებულ განცხადებას, სადაც იგი ნაციონალურ მოძრაობას ოპონენტად მოიხსენიებს. საქართველოს კანონმდებლობით მთავარი პროკურატურა წარმოადგენს დამოუკიდებელ ობიექტური გამოძიების ვალდებულების მქონე დეპოლიტიზირებულ ინსტიტუტს და ვალდებულია იხემძღვანელოს მხოლოდ და მხოლოდ კანონის ნორმებით. ოპოზიციის ოპონენტად მოხსენიება წარმოადგენს ღია განცხადებას იმის თაობაზე, რომ საქართველოს მთავარი პროკურატურა მთავრობის ხელში იქცა პოლიტიკური იარაღად, რომელიც გამოიყენება პოლიტიკური ოპოზიციის რეპრესიების მიზნით. ფარცხალაძის მიერ გუშინ გავრცელებულ განცხადების ბუნდოვანებაზე საუბრობ სამართლიანი არჩევნების თავმჯდომარე. ნინო ლომჯარია იმასაც ამბობს, რომ მთავარი პროკურორის საკითხზე განმარტებები პრემიერსა და იუსტიციის მინისტრს უნდა გაეკეთებინათ. ნებისმიერი პირი, რომელსაც აქვს პასუხისგებლობა საზოგადოებისა და სახელმწიფოს წინაშე, ალბათ გადადგებოდა. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ალბათ ხელისუფლებას უფრო მეტი პასუხისგებლობა აკისრია და მათგან, ანუ ხელისუფლებისგან ჩვენ ვერანაირი ოფიციალური განმარტება და რეაგირება ვერ ვიხილეთ ამ დრომდე. მაინც ღარიბაშვილს უნდა გაეკეთებინა, იმიტომ რომ ის თქვათ მისი კადრია, ესე ვთქვათ. მთავარ პროკურორთან დაკავშირებით ამ დრომდე კომენტარი არ გაუკეთებია პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილს. იუსტიციის მინისტრი კი ორი კვირით შვებულებაშია. ექსპერტებთან და არასაპარლამენტო ოპოზიციასთან ერთად მეორე დღეა ქვეყნის მთავარ პროკურორს თანამდებობის დატოვებას ურჩევს არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილიც. მესამე სექტორი ამბობს, რომ მორალური და პოლიტიკური თვალსაზრისით მთავარი პროკურორის პოსტი ნასამართლეობის არ მქონე პირს უნდა ეკავოს. რიგითი პროკურორისთვისაც შეუთავსებელია, როდესაც მას აქვს ნასამართლობა. იმეც ვიტყოდებ, რომ გამოითხოვს ხელისუფლება გერმანიის სასამართლოდან და პროკურატურიდან დოკუმენტებს. ანგენ პროკურორი გაუშვან თუ ის მართალიას მერაბიშვილმა თქვა, ანუ დატოვონ. ანუ მივდივართ კლავას პოლიტიკურ გაწყვეტილებამდე. გაუშვოთ, ესე იგი, დავუთვოთ ნაცნობზრობას და ეს მარცხია, მაგრამ არ გაუშვებ და ყოველთვის კითხვები არსებობს, რომ რა მოხდა იქ მერაბიშვილთან, გერმანიაში რა მოხდა, რატომ დატოვით ამის მერე თანამდებობაზე, ეს ართულებს ძალიან ისევ და ისევ მართველი გუნდის პოზიციებს. დღეს კი გავრცელდა ინფორმაცია, რომ შესაძლოა კვირის ბოლომდე ოთარ ფარცხალაძემ თანამდებობა დატოვოს. თუმცა თავად ფარცხალაძის უწყებაში ამ ინფორმაციას არ ადასტურებენ. არა, ექსაკიტის საერთოდ არ განიხილება, ბატონი ოთარი აპირებს თავის საქმეების ბოლომდე მიმართა და რა თქმა უნდა მაგ ინფორმაციას არ ვადასტურებთ. მთავარი პროკურორის ნასამართლეობის შესახებ განცხადება გიგი უგულავამ ორი დღის წინ გააკეთა. ის ამტკიცებს, რომ ოთარ ფარცხალაძეს გერმანიაში ყაჩაღური ქურდობა აქვს ჩადენილი და 2000 წელს აუსბურგის ციხეში 1 წლითა და 3 თვით პატიმრობაც მიესაჯა. უგულავას თქმითვე დამატებითი სასჯელის სახით ფარცხალაძეს გარკვეული თანამდებობის დაკავების უფლება ჩამოერთვა. საპასუხოდ ფარცხალაძემ გუშინ განცხადება გაავრცელა და გერმანიაში ყოფნისას პოლიციელთან ინციდენტი დაადასტურა, თუმცა მის მიმართ რაიმე იძულებითი ღონისძიების გატარება უარყო.